ჩავდოთ ტყვია. დავკეტოთ. აჰა. მოდი და ნახოთ როგორ ისვრის. როგორი შეგრძნება იცი, საერთოდ არან მარტო ხმა აქვს რა, არანაირი ძვრაც არ აქვს. ძალიან მაგარია. მან კიდევ ვისროლოთ. სამტყვიას ვისვრი. უნდა გითხრათ ერთი სიამოვნებაა რა, ამით ისროლა. ესეთი კალიბრები მიყვარს. თან რა არის, ისე დაბალანსებული თოფი რო. აი ხო რაღაც ფანფანფო თოფებს უშვებენ 1000-ნაირი. ეს არის პროფესიონალი მონადირის თოფი რა. არანაირი ის ამაში არ არის. სხვა რამე ჩადებული. თან მე რა ხდებოდა? საბჭოთა კავშირის დროს მონადირეებს სვავდნენ ტყეში და მთელი ზამთარი რჩებოდა. ანუ სანამ სეზონი იყო მარტო და სუნადირობდა. მერე ან ვერტფრენი მიდიოდა რაღაცა, ჩაქონდა ტყვია წამალი, საჭმელი, მარაგი და მოდიოდნენ ეგეთი მონადირეები, ვინც იქ ტაიგაში იმაშრებოდნენ, რა ქვია. ხო, ტყავი მიქონდათ ტაიგაში, ვინც იყვნენ, ძალიან მაგარი ტიპები იყვნენ. წარმოვიდგინე ხა მარტო ორ-ორი და რამე არ იყო. და ერთმანეთისგან დასურებით სვავდნენ, შეიძლება